რამდენჯერა მატორი გაჩერდა, წყალი აღარ მოდიოდა, ამოვწიეთ გველი ფილტრზე შემოხვეული, გაბიდნული გევარ და ვსვავთ იმ წყალს. ყველაფერი გასაკეთებელია, პირველ რიგში წყალია გასაკეთებელი. იგინაც სვამენ, წყალი. ბავშვებს რამდენსაც ჩავიყვანთ სიცხიანებს და საავადმყოფოში სულ იძახიან ნეხილები მოწამულია. აი სოფლის წყალი რომ მოდის? აი ერთი რო ავსვამ ერთ ნახევარს ერთ ათასს რო დაველოდები, არის ქვესაძვავ ჭიები, რაღაც ერთი ნივთიერებები, რომ აი ბავშვს არ მიიღებს რა. აი მე ხა ოჯახის წყალს მოვყიდი, რომ ბავშვს დავალებო. მსჯელობდა რასაც იძახით, რომ წყლის ხარისხი არ გვივარგავ და რაღაც ამაზე არასდროს არ გიტყვიათ საერთოდ. ეხლა ამდენი წელიწადია მოდივარ შეხვედრაზე და არასდროს არ გიტყვიათ. ეხლა იძახით მაგას, რომ პრობლემა მაქვს. სულ გვითქვია კაცო, ეხ პრობლემას. რა ეხლა შენ თქვენ თუ სოფელი ერთად ლაპარაკობთ, მე მოდივარ. არა იქვე რა ხედავთ რაღაცა რო არ წელიწადში რაც არის ეხლა შენ რას ახედავ არ ვიცი მე და მე გეუბნები მე როცა მოდივარ სოფელში, თქვენ ეს საკითხი დააყენეთ პირველად. და მეც გეუბნებით რომ თუ მისახედია, ისინი კი არ უნდა დაგვეკეთებინა რაც გავაკეთეთ, მანდ უნდა დაგვეწვო და მაგის გაკეთება უნდა დაგვეწვო.